ტურისტულ კომპანიაზე გიყვებით, თუმცა არასტანდარტულ ტურისტულ კომპანიაზე, რომელიც გეგმავს დაუვიწყარ ემოციებით სავსე მოგზაურობებს და გულწრფელ ემოციებ მიმართულებასაც მომხმარებელსაც უზიარებს. ვსაუბრობთ ლილე მოგზაურზე, რომლის შემოქმედიც ცდილობს საქართველო გააცნოს ადგილობრივ დამსვენებელს სრულად ახლებურად. ლილე ჩხეტიანს, ლილე მოგზაურის დამფუძნებელს მასპინძლობთ ქალების ნარატივის ეთერში. ლილე, მოგესალმებით და მადლობა, რომ უპირველესად ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით მარიამ და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვინც ლილე მოგზაურის, ასე ვთქვათ, პროფილზე გადავა Facebook-ს გულისხმობ, ნახავს იმ ისტორიას, თუ რა გახდა მოტივაცია ამ საქმიანობის დაწყების. მინდა მაყურებელსაც გაუზიაროთ ეს ინფორმაცია. რა იყო ის, რამაც მოგცათ მოტივაცია, რომ სრულად ახლებური ახალი საქმე და ბიზნეს საქმიანობა წამოგეწყოთ? წლების წინ, როცა რაღაცა გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები მქონდა, რამაც რეალურად 5 წელი დამაკარგინა ცხოვრების. ამასთან ბრძოლამ, ამ პრობლემასთან 5 წელი დავკარგე და როგორც კი აღმოვაჩინე, რომ რაღაცა გავიმარჯვე, გამოვედი ამ მდგომარეობიდან, მაშინ გამიჩნდა სურვილი, ანუ ისეთი სურვილები, რაც არ მქონდა ადრე. აი მაგალითად იმ ავადმყოფობამდე, ანუ არ ვიფიქრებდი, რომ შეიძლება ჩანჩქერინგით ყოფილიყავი დაინტერესებული და რაღაცა ჩანჩქერზე თოკებით დაშვება, ეს წარმოუდგენელი რაღაცა იყო ჩემთვის, ხო? და ზოგადად წარმოშობითაც მთიდან ვარ, მე სვანი ვარ წარმოშობით და განსაკუთრებით მეძახდა მთა. და ძალიან ხშირად რეალურად ჩემი აი ამ პრობლემის რეაბილიტაცია სვანეთით გავაკეთე, იმიტომ რომ როგორც კი როცა იქ ჩავდიოდი, უკეთესად გრძნობდი თავს და რაღაც აი ამ მოგზაურობებს, რაღაცა მოგზაურობები მოყვა სხვადასხვა კუთხეში საქართველოს, განსაკუთრებით სვანეთის მთები მოვიარე. და ну მარტო არ დავდიოდი, მეგობრებთან ერთად დავდიოდი, ცხადია. და რაღაცა რომ ჩემი მეგობრები რომ მიხვდნენ, რომ რაღაცა ერთი და იგივე ხალხი რომ დამყვებოდა, მიხვდნენ, რომ რაღაცა უშბასაც ერთი ემოციით უყურებდი და შეიძლება პატარა ბორცვისთვისაც ერთი ემოციით შემეხედა და რაღაცა ისტორია შემექმნა მაგ ერთი პატარა ადგილით, ხო? ну машин დაიწყო ჩემი მეგობრების ზემოქმედება ჩემზე, რომ რაღაცა საქმედ მექცია ეს ყველაფერი და მეტი ადამიანისთვის მიმენიჭებინა ის ბედნიერება, რასაც მათ ვანიჭებდი რეალურად წლების განმავლობაში. ну დიდხანს ვაიგნორებდი, საკმაოდ დიდხანს, რაღაცა ჩემს მიღმა უშვებდი მაგ ხმებს, თუმცა შარშან რატომღაც ესე მოულოდნელად მართლა მომინდა, რომ ის, რასაც რეალურად ჩემთვის და ჩემი სიამოვნებისთვის ვაკეთებდი, სხვებისთვის მიმენიჭებინა ეს სიამოვნება და მართალია 28 იანვარს არის ჩვენი დაბადების დღე, იმიტომ რომ ამ დღეს დავრეგისტრირდით, მაგრამ ჩვენი პირველი მოგზაურობა მაინც იყო 3 ივნისი და სწორედ იქიდან ვითვლი, იქიდან მაქვს ათვლა. რა მიმართულებით დაიგეგმა პირველი მოგზაურობა და რამდენი ადამიანი გააერთიანა ამ იდეას? კი, თუ არ ვცდები, 17 ადამიანი იყო ჯგუფში და იყო ეს ქვემო ქართლი დმანის. მიუხედავად იმისა, რომ დაგეგმილი მქონდა, რომ მესტია ყოფილიყო და სვანეთი პირველი, ნუ ესე გამოვიდა, რომ დმანისში წავედით პირველად. და სხვათაშორის დმანისში მოგზაურობა ძალიან პოპულარულია ჩვენთან, იმიტომ რომ ნუ მზიას და ზეზვას სამშობლოა, ასევე სვანური კულინარიის მასტერკლასებს ესწრებიან, საბოლოო ჯამში ძალიან პოპულარულია მაგის გამო. და ხვდებით ჯუმბერ კოპალიანს, რომელიც მკვლევარია ზოგადად დმანისის და შესაბამისად ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ინფორმაციას გვაწვდის. მას ტომე რაღაც 5 ტომეული აქვს შექმნილი დმანისზე. ზოგადადაც ჩემი მოგზაურობები ესე იგეგმება, ანუ არ არის რაღაცა კონკრეტული ერთი მიმართულება მარტო, რომ რაღაცა ჩავედით და მაგალითად რაღაცა მესტია ვნახეთ და წამოვედით. ეგრე არ არის, რამდენიმე კომპონენტისგან შედგება. ვეძებთ ადგილზე ადამიანებს, ვინც ვისაც აქვს რაღაცა ფასდაუდებელი ინფორმაცია მართლაც და იმ ადამიანებს ვახვედრებთ ჩემ სტუმრებს, ასევე ვცდილობთ რომ ისეთი ადგილები ვიპოვოთ, რაც არ არის პოპულარული ჯერ. ხო, აი მაგალითად კახეთში როცა ვიყავით, ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი არ ვნახეთ და სამაგიეროდ ვნახეთ ისეთი ადგილები, აი მაგალითად მატანის 9 კარა, რომელსაც ესე ვერ მიხვალ რაღაცა შენით, რომ რაღაცა წახვიდე და იპოვო, ეგრე არ არის. ხო, აი ეგეთი ეს პრინციპი გვაქვს იდეაში, რომ ადგილები, რომლებიც ჯერ არ არის პოპულარული, გავხადოთ პოპულარულად. ეს არასტანდარტული, ესე თქვა, ტურისტული კომპანიის სახელი ზუსტად ამას უკავშირდება, ხო? კი, ამიტომ ეს ადგილები რაც აქამდე, კი, რაც აქამდე ნაკლებად ცნობილი იყო საქართველოში და ანუ ვიკვლევთ რეალურად საქართველოს
ამოუწურავი არის რეალურად ჩვენი სამშობლო ამ მიმართულებით და არ ვფიქრობ რომ მაგალითად წელს მიუხედავად იმისა რომ რამდენიმე მიმართულება გვაქვს რაზეც ვმუშაობთ ეს არის იმერეთი სამეგრელო მაღალმთიანი აჭარა და ასე შემდეგ თუშეთი მიუხედავად ამისა ჩვენ ძალიან ბევრი დაგვრჩება კიდე მომავალი წლისთვის სამუშაო თითოეულ ტურისტს ეს თქვათ ორგანიზებაში და ასევე განხორციელებაში თავადხართ ხომ ჩართული თითოეულ ტურს აორგანიზებ შემდგომ მიყვებით ამ ადამიანებს და მათთან ერთად ახრებურად იზიარებთ ამ ემოციებს ხომ კი ზუსტად ესეა მე ვაორგანიზებ ყველაფერს მაგალითად როცა რომელიღაცა კუთხეს დავაორგანიზებ კუთხეში მოგზაურობას მე შეიძლება დაგეგმილ მარშრუტზე სამჯერ ჩავიდე ძალიან პუნქტუალური ვარ, ძალიან მაღალი პასუხისგებლობის გრძნობა მაქვს, ამიტომ აი ეს მარშრუტი, რასაც რაზეც უნდა წავიყვანო, ჩემი სტუმრები უნდა მქონდეს აი წუთებით, წამებით, საათებით გავლილი, რომ მე ჩემ სტუმრებს დისკომფორტი არ შეექნათ და ესეთი მიდგომა, მაღალი პასუხისგებლობით მიდგომა, ხო? მე ძალიან პოპულარულს ხვდის რეალურად, იმიტომ რომ ისეთი უკუკავშირი მოდის ჩვენი სტუმრებისგან ანუ მაგას ჩვენს ლილე მოგზაურის გვერდზეც ძალიან მრავლად გადააწყდებით ესეთ შეტყობინებებს ჩვენი სტუმრებისას რომ მე რაღაცა რამდენიმე წლიან мотиваციას მაძლევს რეალურად ეს უკავშირი, იმიტომ რომ ხედავენ რაღაცნაირ განსაკუთრებულ და განსხვავებულ დამოკიდებულებას. თან ამ დამოკიდებულებაზე რომ ვისაუბროთ, ხო ძალიან ძნელია, რომ რაღაცა ოქროს შუალედი ეს არ არის მარტივი, რომ რაღაცა ვიღაცას ყურადღება მიაქციო და რაღაცა მაყოფილი ჩამოიყვანო სტუმარი. ეგრე არ არის, რაღაცა ოქროს შუალედი გაქვს დასაჭერი, რომ ზედმეტი ყურადღება არ შეიძლება, ყურადღება არ უნდა მოაკლდეს და ეს რეალურად ისეთი საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის. აი მაგალითად ვერაფრით ვერ ვიფიქრებდი რომ რაღაცა ვიდეო მონტაჟი მე იურისტს რომ საქართველოს შეხება არ მქონდა ცხოვრებაში 40 წლის განმავლობაში იურისტი ვარ დიახ მოქმედი იურისტი ვარ და არ ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი რომ ეს შემიპყრობდა და რეალურად მართლა როცა რაღაცა ჩვენი თავგადასავლების მონტაჟს ვიწყებ ამასაც მე ვაკეთებ მონტაჟს ვიწყებ იმ ხელასიამოვნებას ვიღებ რომ არა ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი მაგას და ხო რეალურად რაღაცა დროს დაგჭირდება ალბათ იმაზე ფიქრი და ეს რეალურად გამოწვევა ჩვენთვის რომ ისეთივე ადამიანები ვიპოვოთ ჩვენთან ერთად ვინც იმუშავებს ვინც ესე მიუდგება საკითხს იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი საქმე ძალიან მნიშვნელოვანი საქმეა ჩვენთვის მარტო არ ვარ. ხო, აი ეს ნომერი კარანტინი ადამიანია ლილე მოგზაურის გუნდში გაერთიანებული. როცა გადავწყვიტეთ რომ შეგვექმნა ლილე მოგზაური ჭირდებოდა მაგალითად ფინანსების ადამიანი რომელიც ფინანსებს მიხედავდა, იმიტომ რომ მე არ მაქვს ამის გამოცდილება და ძალიან ნერვიულობდი ამაზე. და ხო, ასევე რაღაცა კომპანიის პიარზე იმუშავებდა და ასე შემდეგ. მე ჩემს მეგობრებს მიუმართე დასახმარებლად, ესენი არიან ფინანსისტი, ერთი ფინანსისტი, მეორე ბექა კოკაი ალბათ იცით, ყველა, რა ვიცი, ყველა ბევრი იცნობს ბექას და რომლებმაც საბოლოო ჯამში ჩემი საყრდენი გახდნენ, იმიტომ რომ აი როცა რაღაცა მნიშვნელოვან რაღაცას ვაკეთებ, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერს ტექნიკურად მე ვაკეთებ, ხო? რომ რაღაცა ბექას რო ეკითხები, რომ ბექა ამას სწორად ვაკეთებ და როცა ბექა მეუბნება, რომ ეს ამას სწორად ვაკეთებ, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ძალიან დიდი კომფორტია ჩემთვის აი ესეთი გუნდის ყოლა. სხვა არავინ არ ყავს ჯერ, სანამ რაღაცა ჩამოუყალიბდებით საბოლოოდ რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჯერ შიდა ტურიზმზე ვართ და შიდა მომხმარებლებზე ვართ ორიენტირებული, თუმცა როგორც კი გამოვიკვლევთ და როგორც კი რაღაცა მასალა გვექნება შესათავაზებლად, ხო, რომ შევთავაზოთ შემოსულ სტუმრებს, დავიწყებთ მათზეც მუშაობას. კი ბატონო, რომ შევაჯამოთ, რა არის ის სერვისები, რასაც ლილე მოგზაურისგან მომხმარებლები იღებენ. რამდენ დღიანი შეიძლება იყოს ტური, რა მიმართულებებზე ვრცელდება ეს გულისხმობს საქართველოს, ასე ვთქვათ, მთლიან მასშტაბებს თუ კონკრეტული რეგიონები გაქვთ ამ ეტაპისთვის შერჩეული და გეგმილი და ასევე მინდა ღირებულებასაც ვისაუბროთ, სერვისის ღირებულება დაახლოებით საიდან სადამდე მერყევს და რა განსაზღვრავს მის ასე ვთქვათ ფასს. თელ საქართველოს რომ მუშაობთ, ღირებულებას რაც შეეხება, იცით როგორ გვინდა რომ იყოს, გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი. ძალიან ბევრი კომპონენტი გვაქვს, მაგალითად, ერთი სტანდარტული სვანეთის მოგზაურობა რო აიღო. იქ რაღაცა შიდა ტურები გვაქვს, როცა ჩავდივართ სვანეთში, სადაც სხვა ადამიანები გვემსახურებიან. ყავს ადამიანები, რომლებიც მნიშვნელოვან ისტორიებს და ინფორმაციას გვაწვდიან სვანეთზე.
გვაქვს რაღაცა განსასტუმრებებსაც განსაკუთრებულად ვეძებთ და იმ ადამიანებს ვისაც კომუნიკაცია გვექნება და შესაბამისად ძალიან ვცდილობთ მიუხედავ როგორ გამოგვდის არ ვიცი, მაგრამ რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელსაყრელი და ამას ძალიან დიდ დროს ვანდომებთ, რომ აი რაღაცა სულ ჭიდაობაა ჩემსა და ჩვენს ფინანსის შორის, რომ მე მინდა რომ მეტი ადამიანი წავიყვანო და ეს ამისათვის უნდა იყოს რაღაცა ფასი ძალიან შესაბამისი, რომ ბევრმა ადამიანმა შეძლოს წამოსვლა და ნუ რაღაცა 4-დღიანი ტური მაგალითად, რაშიც რაღაცა სასტუმრო შედის, თავისი საუზმით რაღაცა და ბევრი შიგნით კომპონენტი, რაღაცა შარშა ღირდა 375 ლარი. ხო, 4-დღიანი თავისი რაღაცა ძალიან ბევრი შემადგენელი ნაწილით და ხო, ამაზე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ძალიან დიდ წინამდებობას ვაწყდები, ხო, ჩვენს ფინანსისტთან, რომ ბევრი ადამიანი ხო, მინდა რომ წავიყვანო და იყოს მათთვის ხო მისაწვდომი ჩვენი მოგზაურობები. მაქსიმუმ რამდენი ადამიანი წავიყვანია ლილე მოგზაურს ერთი ტურის ფარგლებში? დაახლოებით ეს როგორ არის განსაზღვრული რაოდენობები? ჩვენ ესეთი მიდგომა გვქონდა, მაქსიმუმ 20 წავიყვანია, თუმცა მიდგომა გვაქვს ესეთი. ვინაიდან ახალი კომპანია ვართ და გვინდა რომ ჩვენი თავი გავაცნოთ საზოგადოებას, არ ვიძახით უარს ყოფილა შემთხვევა, რომ სვანეთში ჩემ საკუთარ მანქანაში ჩამიჯენია რაღაცა 4 ადამიანი და წამიყვანია და რაღაცა მართლა ზღაპრული თავგადასავალი მოგვიწყვია მათთვის. ანუ ჯერ არ ვაძლევთ თავს იმის ფუფუნებას, რომ რაღაცა მაინც 35 ადამიანზე გავთვალოთ ეგ ყველაფერი. არა, რამდენსაც წელსაც ესე ვიმუშავებთ, რამდენსაც ექნება სურვილი, იმდენისთვის მოვიცხი და იმდენს წავიყვან სამოგზაუროდ საქართველოს. კი ბატონო, თუ გაქვთ გარკვეული სტატისტიკა, დაახლოებით რამდენი ტური დაიგეგმა უკვე და რამდენი ტური შედგა ლილე მოგზაურის ფარგლებში? ალბათ არ მაქვს ესე სტატისტიკა, თუმცა გეტყვით, რომ რაღაცა 15-მდე მოგზაურობა იყო შარშან და წელს მეტი გვინდა რომ გავაკეთოთ, მეტი რეგიონი მოვიცვათ და შესაბამისად რაოდენობაც ცხადია, გამოცდილებაც დაგვიგროვდა უკვე და უფრო მეტი იქნება წელს. ადგილობრივ, ასე ვთქვათ, მომხმარებელზე, ადგილობრივ ტურისტებზე ხართ ორიენტირებული, ხო? რამდენად მაღალია მათი მხრიდან მოთხოვნა ლილე მოგზაურის სერვისებზე და ასევე მნიშვნელოვანია გავუსვათ ხაზი იმას, რამდენად აინტერესებს საქართველოს დათვალიერება და ახლებურად შესწავლა ასევე იმ ადგილების მონახულება, რაც მათთვის აქამდე ნაკლებად ცნობილი იყო. რამდენად არის მათი მხრიდან მოთხოვნა ადგილობრივ მოგზაურობაზე, როგორ შეფასებით? კი, მაღალია მოთხოვნა, ძალიან უყვართ ესეთი რაღაცა ადგილების დათვალიერება, რასაც თვითონ ვერ მოძებნიდნენ და რაღაცა თავში თუ ვერ მივიდოდნენ განსაკუთრებით ესეთის და ანუ ძალიან პოპულარულია, ანუ ძალიან დიდ კმაყოფილებას გამოთქვამენ საბოლოო ჯამში და ჩვენც ან ჩვენი რაღაცა მიდგომით განსაკუთრებულით, რომ მათი ეს რაღაცა სურვილები რაღაცები გავითვალისწინოთ თვითონ ამ მოგზაურობის დროს, ხო, ძალიან კმაყოფილი ბრუნდება უკან ყველა. რას ანიჭებენ ხოლმე უპირატესობას სერვისების ნაწილში? თქვენ ნახსენით, რომ მათი სურვილები მაქსიმალურად გინდათ განითვალისწინოთ, ძირითადად რაზე აქვთ ხოლმე განსაკუთრებული მოთხოვნები და ინფორმაციის მიღებას, ხო, ადგილზე ინფორმაციის მიღებაზე სხვადასხვა ლოკაციებზე და ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ ამისთვის რომ რაღაცა ინფორმაცია მიიღონ, ხო, ადგილობრივი კადრი დავასაქმოთ და იქ ვიპოვოთ ადამიანები, ხო, ადგილობრივი, აი მაგალითად სვანეთში რაღაცა სვანეთის მუზეუმის გიდი არის, რომელსაც შეუძლია რომ ჩვენ ეს ბევრი ინფორმაცია მოგვაწოდოს სვანეთზე, ხო? რაღაც ატენის ხეობაში ვიყავით ნიკავაც შეიშვილთან, ესეთი ტური გვაქვს ატენის ხეობაში, სადაც ნიკამ ფასდაუდებელი ინფორმაციის მოწოდება შეუძლია რეალურად და ყველა კომპონენტი, რითიც არის ჩვენი მოგზაურობა დაგეგმილი, ნუ უკმაყოფილება ჯერ უკმაყოფილო მოყოლებელი ჯერ არ ყავს არც ერთი და ძალიან ვამაყობ ამით, აი ძალიან. კი ბატონო, ქართულების მხრიდან ძირითადად რომელ რეგიონებში ფიქსირდება მაღალი მოთხოვნა, რომელ რეგიონებზე აქვთ ინტერესი უფრო მეტად ამ ჩატარებული ტურების, ასე ვთქვათ, სტატისტიკა გვაჩვენა საით უფრო ინტერესებს? ხა, ძალიან აინტერესებთ მთა. სვანეთი შეუდარებელია, ამოუწურავია და შესაბამისად მოთხოვნა ძალიან მაღალია, იმიტომ რომ აი თუ სხვაგან ვერ გამოყვებით სვანეთში აუცილებლად მოყვებით და ნუ რაღაცა სვანეთშიც ესე გვაქვს, რომ რამდენიმე ადამიანი რამდენჯერ მე გამოყვა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან მრავალფეროვანია და შეგვიძლია რომ რაღაცა რამდენჯერაც დაუბრუნდები, იმდენჯერ სხვადასხვა რაღაცა ჩავსვა და იმდენჯერ რაღაცა უფრო და უფრო საინტერესო გავხადო ეს მოგზაურობა. მთა უფრო უყვართ, ხო? კი ბატონო, არ ვთქვი. გაცილებით დიდია მოთხოვნა მთაზე, მაგალითად შარშან რაღაცა ძალიან ისეთი თხოვნაა ჩვენ ჩემი მომხრებლების ხრიდან, რომ
მთიანი აჭარა იყოს და ნუ მაგას შეუსრულებთ წელს და აუცილებლად იქნება თუშეთი იყო მოთხოვნა და თუშეთშიც აუცილებლად წავიყვანთ წელს. კი ბატონო. მე დაკითხოთ იმ გამოწვევების შესახებ, რასაც კონკრეტულ რეგიონში აწყდებით, არაერთ ინფრასტრუქტურულ პრობლემაზე ხშირად საუბრობენ ხოლმე, მათ შორის ბოლო პერიოდში რაც მახსენდება, არის ასე ვთქვათ საპირპარეშეობის პრობლემა, მოწყობილი ინფრასტრუქტურა ტურისტებისთვის. რამდენად აწყდებით ხოლმე ამ პრობლემებს, მათ შორის, როდესაც საუბრობთ მაღალმთიან რეგიონებზე, სვანეთზე, გზის პრობლემას? რა არის ის, ასე ვთქვათ, შემოფერხებელი ბარიერები, რასაც აწყდებით თითოეული მოგზაურობის პროცესში? იცით რა არის, როგორც თქვი უკვე ეს წინასწარ გვაქვს ხოლმე შესწავლილი, იმიტომ რომ სადაც მიმყავს იქ დაახლოებით სამჯერ ჩავდივარ და ამ მარშრუტს გავდივარ. შესაბამისად ნაპოვნი მაქვს ყველა რაღაცა საჭიროება, ხო, გამოსავალი, რაც შეიძლება, რისი საჭიროება შეიძლება დადგეს მოგზაურობის დროს. და ნუ მათ შორის რაც თქვენ აღნიშნეთ საპირფარეშოები, რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა. და ნუ ეს ბენზინგასამართლის სადგურები და რაღაცა მაღაზიებთან გვაქვს შეთანხმება, რომ რაღაც დროს ხო ჩემი სტუმრები მიიღონ, თორე ნუ რაღაცა სახელმწიფოს რო ეზრუნა მაღაზია და რაღაცა სადმე სახელმწიფოს გაკეთებული გქონდეს, ესე არ არის. ნუ ძირითადად ეს პრობლემები გვაქვს. მაღალ სვანეთში რაღაცა ესეთი პრობლემები, სასტუმრო ნორმალურ სასტუმროში მივდივართ ხოლმე, რაღაცა კარგ სასტუმროში და ანუ როცა წინასწარ გაქვს ეს ყველაფერი გავლილი, არ ვაწყდები რამე ისეთ განსაკუთრებულ ხელის შემშლელ ფაქტორებს, ხო? კი ბატონო. როგორ შეფასებდით სერვისის განვითარებას რეგიონებში? იქიდან გამომდინარე, რომ მუდმივად გეგმავთ ტურებს, განთავსების ობიექტებთანაც მათ შორის გიწევთ მუდმივად კომუნიკაცია. რამდენად დაიხვეწა სერვისი თქვენი შეფასებით? რამდენად არის ის სერვისი, რაც ტურისტს ჭირდება, მათ შორის საერთაშორისო დამსვენებელსაც? როგორ შეფასებდით? იცით რა არის, სადაც ყოფილვართ, სვანეთის მაგალითზე რო ავიღოთ, ხო? ყველა მომხმარებლისთვის არის შესაფერისი რაღაცა სერვისი. შეიძლება მაღალი სერვისიც იპოვო, იმიტომ რომ რაღაცა განსხვავებით წინა წლებისგან ძალიან ბევრი ესეთი ობიექტი გაიხსნა, მაგალითად ყვების ობიექტები შეიძლება არჩიო, როგორც კიდე ისეთი. ასევე სასტუმროები, ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო გვაქვს უკვე მესტიაში და ეგ ძალიან მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი გამორჩეული. მე სასტუმრო, რომელშიც ჩვენ დავდივართ, ეს არის და რომელთაც ზოგან მემორანდუმი მაქვს, ეს არის old set-ი, რომელიც ზღაპრული სასტუმროა, თავში ზღაპრული მასპინძლებით და ძალიან კომფორტულად ვართ მაგ. ამიტომ თუ აი გააჩნია რას ეძებ, ყველაფერს იპოვი, რასაც ეძებ სვანეთში მაგალითად და იმ ადგილებში, სადაც ჩვენ რეალურად ვიარეთ შარშან, ხო, შეგიძლია შესაფერისი, შესაბამისი მომსახურება მიიღო. კი ბატონო. ადგილობრივ, ასე ვთქვათ, დამსვენებელს მოიცავს ჯერჯერობით ლილე მოგზაური. თუ იგეგმება, რომ საერთაშორისო დამსვენებელსაც შესთავაზოთ, მსგავსი კონცეფციის ტურები, ასე ვთქვათ, არასტანდარტული ტურები და ამ ეტაპისთვის რა მიმართულებით უნდა იმუშაოთ, რომ უკვე ასე ვთქვათ, მომზადებული დახვდეთ უფრო მეტად საერთაშორისო ვიზიტორს? როგორც კი რაღაცა დონეზე ამოვწურავთ ამ შიდა ტურიზმს, ამ შიდა მომხმარებლებს, მაშინვე დავიწყებთ ფიქს, ანუ ვფიქრობთ დღესაც, ცხადია და მეორე ნაბიჯი იქნება, ხო, ანუ შემომსვლელ ტურისტებზე გვაქვს გათვლა, თუმცა ამისათვის საქართველო უნდა ვიცოდეთ კარგად. ეს ჩვენთვის ახალი საქმეა, დიდი პასუხისმგებლობით ვეკიდებით და შესაბამისად უნდა შევისწავლოთ კარგად, რისი შესაძლებლობა მექნება, რომ შევთავაზო მათ. აი მე დავიწყებთ მაგაზე რეალურად მაგის კეთებას. კი ბატონო. ზამთრის, ასე ვთქვათ, სეზონმა როგორ ჩაიარა, ესეც მითხა შევაფასოთ. ზამთარში რა მიმართულებებზე იგეგმება ხოლმე, ასე ვთქვათ, ტურისტული სლები, მიმოსლები საქართველოს მასშტაბით და როგორი აქტივობაა ხოლმე ამ პერიოდში? ძირითადად სვანეთი გვქონდა, ახალ წელს შევხვდით, ზღაპრული ახალი წელი მოვიწყეთ სვანეთში. მაგ დროს კიდე რაღაცნაირად განსაკუთრებულია სვანეთი და ლამპრობა შევხვდით სვანეთში. ზამთრის ტურიზმი, რომ გითხრათ, რომ აი ახლა მაგალითად მე შემიძლია უკვე რომ წავიყვანო დმანისში ჩვენი სტუმრები. თუმცა არ არის ღია ის ლოკაცია, აი ზიადაზე ზღვა სადაც აღმოაჩინეს, სადაც შეგიძლია რომ სტუმრები შეიყვანო. აი ესეთი რაღაცები გვიშლის ხელს, ხო ხვდებით? არ არის ზამთრის კურორტ, აი მართლა ზამთრის კურორტზე უნდა წაიყვანო ხალხი, სხვანაირად უბრალოდ ვერ აჩვენებ რაღაცა საინტერესო ლოკაციებს, ისე რომ რაღაცა დანაკლისის გრძნობა არ გქონდეს, ხო? ძირითადად სვანეთში, ჩვენ სვანეთში ვიარეთ ზამთარში, სხვაგან არ გვქონია, არ გავსულოთ წელს არსად. კი ბატონო, თუ დაიგეგმა უკვე ზაფხულის, გაზაფხულის მოგზაურობები, როგორია დღის წესრიგი ამ პერიოდების განმავლობაში? კი, დაიგეგმა, მათ შორის იმერეთის ტური, ძალიან ზღაპრული და არაჩვეულებრივი ტური გვაქვს წინ, ასევე სამეგრელო გვექნება.
მთელი თავისი ზღაპრული სანახაობებით. სვანეთი გვექნება რა, ცხადია რამდენჯერმე და სვანეთში სულ ვივლით. ასევე დმანისი გვექნება, კახეთი გვექნება ისევ. მაღალმთიანი აჭარა არის ძალიან დიდი მოთხოვნაა და აუცილებლად გვექნება მაღალმთიანი აჭარა, რომელიც ულამაზესი ასევე. და აი გზადაგზა როგორც კი რაღაცა ერთს ვამთავრებთ და ვფიქრობთ რომ რაღაცა მაღალ დონეზე დავასრულეთ და დავგეგმეთ, მერე ვიწყებთ ახლის კეთებას და არ არის რაღაცა გამორიცხული რომ ერთი წლის განმავლობაში ახლა რომ არ მაგსენდება ის რაღაცებიც ის მიმართულებებიც ავიღოთ მერე საბოლოო ჯამში. გასვლითი ტურიზმის მიმართულება ისე ვთქვათ, ისებაც ხوار არის თქოს კეკ. კი, ოღონდ ეგ ცოტა შორი პერსპექტივა, აი როგორც კი რაზეც ვისაუბრე, ეს ამას დავხვეწავთ, ისე როგორც ჩვენ გვინდა და მოგვეწონება. ზოგადადაც ესე გეგმავ ყველაფერს, ანუ მე ვიცი, აი მე რომ ძალიან მომეწონება, აი ესეც მოგზაურობებს გეგმავ. და ამას ძალიან ძალიან პრეტენზიული ადამიანი ვარ და ძალიან დიდი ძალისხმევა ჭირდება რომ მე რო კმაყოფილი ვიყო ბოლომდე, ნუ ესეთი რო შევთავაზო სხვას. ამიტომ სანამ ამას არ მივაღწევთ და სანამ არ ჩამოვყალიბდებით ყველაფერზე კარგად, მანამდე ვიქნებით აქ და მე გასულწეთ რა თქმა უნდა ვიფიქრეთ. ლილე, მოგზაურის ოპერირებიდან ამ ცირე პერიოდში რა არის ის რაც მთავარ მიღწევად გესახებათ და რას თვლით თქვენი ტურისტული კომპანიის ესე ვთქვათ უპირატესობას საქართველოს ბაზარზე? დამოკიდებულება რომელიც გვაქვს სტუმრების მიმართ და რომელსაც ყველა სტუმარი აღნიშნავს საბოლოო ჯამში. არ მყავს ისეთი სტუმრები რომ მარტო ჩემთან ერთად არიან სადღაც სამოგზაუროდ დამყოფი. ძალიან დიდი გამოცდილება აქვს თითოეულ მათგანს მათ შორის ქვეყნიდან გასვლისაც. თუმცა ყველა ხაზგასმულად რაც ყველაზე მეტად რაც მოსწონთ ეს არის გარემო რომელსაც გვქმნით და ძალიან ვამაყობ ამითი. ანუ ჩემი იდეაში ჩემი ყველაზე დიდი მიღწევა ის არის რომ ისე ვაკეთებთ ამ მოგზაურობებს რომ ჯერ უკმაყოფილო ადამიანი მე ჩემს მოგზაურობებში არ მყოლი. კი ბატონო, როგორც საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, ეს არის თქვენთვის სრულიად ახალი გამოცდილება ტურიზმის ესე ვთქვათ სფერო. თქვენი შეფასებით რა გამოარჩევს ამ ინდუსტრიას ყველაზე მეტად? რა კომფორტი იპოვეთ ამ სფეროში? რატომ აირჩიეთ და რამდენად თვლით რომ გაამართლა თქვენმა არჩევანმა? კი, აღმოვაჩინე რომ 40 წლის ასაკში რეალურად ჩემი საქმე ვიპოვე, იმიტომ რომ იმ ხელასი ამოვნებას მანიჭებს ამ ახალი ლოკაციების ნახვა, აღმოჩენა და ამ საქმეზე მუშაობა, რომ აი ვერ შევადრიდი ვერაფერს, მიუხედავად იმისა, რომ სულაც არ მქონია აქამდეც უინტერესო ცხოვრება, მაგრამ ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის, ძალიან დიდი სიამოვნებით ვაკეთებ და ხო, ბედნიერი ვარ, რომ ამ ეს საქმე წამოვიწყე. ძალიან გვიხარია ეს შეფასება. და მოკლედ ბოლოს კითხავთ გეგმების შესახებ. რა გეგმები აქვს ლილე მოგზაურს უახლოეს და ესე ვთქვათ სამომავლო პერსპექტივაში? შვიდად მყარად განვითარება ჯერ შიდა ტურიზმზე, შიდა მომხმარებელზე, მერე შემოსულ მომხმარებელზე და მერე რა თქმა უნდა ქვეყნიდან გასვლით გასვლასაც გეგმავთ. ოღონდ ჯერ მინდა რომ რაც შეიძლება მალე, ოღონდ რაღაცა ხარისხიანად ისე რომ ეს თამას არ დავწიოთ დაბლა, ესე ავითვისოთ საქართველო თავისი ულამაზესი კუთხეებით და მერე დავიწყებთ დანარჩენზე. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, წარმატებას გისურვებ და იმდენად დიდი ენთუზიაზმით საუბრობთ ამ საქმიანობაზე, რომ მომინდა რომ შემოგიერთდეთ ამ ტურაში და თქვენ ერთად შევისწავლოთ საქართველო. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას უსურვებ ლილე მოგზაურს. დიდი მადლობა თქვენ, მარიამ, რომ მომიწვიეთ. მადლობა. ლილე ჩხეტიას, ლილე მოგზაურის დამფუძნებელს მასპინძობთ ქალების ნარატივის ეთერში.